Magazalmabit, când avert hot, când urat curierse, atseadze, mianuga, kinklazeva. Usatistina, când gobi smiu, hedevat, garus generalul masamblia, ucrainist teritoriul imtliano bișesahe, rezoluția miro. Ucrainist otri regiuni, sanexis, steluba, dagmoa, sormuțta, sama, coecana, maciorusi, rosakartuelot. Sina, când gobi rusetis garda, zauida, Belarusia, Cerdiloid, Korea, Siria, da, Nicaragua. Cinetme, indoetme, sulotstat, hutmetme, saham, zipam, ghihmis, mitsemis, gan, taușeikava. Situat gamum sulta, șoris, romulep, maciak, rebilepsk, encis, clam de mimarte. Sigo Sakartvelos selchits. Ma ce spote bulebi vart poltros ganzrapshi dobiani mosakhleobisa da Ukrainis khalakebshi samokhalako infrastrukturis mizanshi amogebit. Rusetis federatsia agzelebs ori damdarbashi miqebuli rezolutsiebis uguloqopas. Sakartvelo gmobs Rusetis mier pseudoreferendumis shemdeg Ukrainis regionebis ukanono aneksiis mtsdelobas da imeorebs tavis urqe mkhardaceras Ucrainis damoukidebulobis, suverenitetisa da territoriul mtlianobisadmi, mis saertashoriso dagiarebul sazgvebshi. Rogorc Rusetis mier 2008 წელს ოკუპირებული ქვეყნის მუდმივ წარმომადგენელს, ნებამომეცით ვიყო მკაფიო, სიტყვებს მნიშვნელობა აქვს, და ქმედებას, რომელსაც დღეს განვახორციელებ, მნიშვნელობა აქვს. Მას მნიშვნელობა აქვს მომდევნო თაობების მომავლისთვის, გაეროს მომავლისთვის და მისი შესაძლებლობებისთვის. Გაუმკლავდეს და გადაჭრას მსოფლიოს ყველაზე აქტუალური გამოწვევები მომდევნო თვეებისა და წლების განმავლობაში. Ucrainis mkhardamcheri rezolutsia miigos a parlamentashoriso kavshiris asambleamats. Dokumenti kidev ertkhal moutsodebs Ruset shetsqitos saomari mokmedebebi Ukrainashi, pativis tses Ukrainis territorium mtlianobasa da saertashoriso samartlis normebs. Rezolutsias mkhari daujira sakartvelos saparlamento delegatsiam parlamentis tamshdomis khamzvanelobis. Dokumenti chilem da samkhret Amerika moamzades. Rezoluțias ჩვენი ყველა delegati მხარს უჭერს, ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება საერთაშორისო არენაზე საქართველოს მხრიდან, უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის, უკრაინის სუვერენიტეტის და მისი სახელმწიფოებრიობის მხარდაჭერის, ასევე გმობს რუსეთის აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ, მის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს მსოფლიოში სასურსათო კრიზისის შექმნასთან დაკავშირებით. საქართველომ რეზოლუცია ეს მხარი დაუჭირა და ჩვენ მადლიერი ვართ საქართველოსი. Ეს რეზოლუცია არ ეხება მხოლოდ ჩვენს პრობლემას ამომში. რუსეთი მსოფლიო პრობლემების მიზეზია. Არავის სურს ომი ქვეყნებს შორის. Სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ რეზოლუციის მხარდაჭერა. Ვიმედოვნებ, რომ კომიტეტი შეასრულებს თავის სამუშაოს და მომდევნო დღეებში ჩვენ გვექნება სრულყოფილი განცხადება, რომელსაც ასამბლეა დაუჭერს მხარს. Საქართველო და უკრაინა მეგობარი ქვეყნები არიან. Ჩვენ მივიღეთ ქართველი ხალხის მხარდაჭერა ამ 8 თვის განმავლობაში და მადლობელი ვართ. Რაც უფრო სასტიკი ხდება რუსული ტერორი, მით უფრო ცხადი ხდება მსოფლიოსთვის, რომ უკრაინის ცის დაცვა ჰუმანიტარული ამოცანაა. Ამ შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ყოველდღიურ ვიდეო მიმართვისას განაცხადა. Ამავე დროს ვოლდიმერ ზელენსკიმ ტვიტი გაავრცელა, სადაც 153 სახელმწიფოს, რომლებმაც მხარი დაუჭირეს გაეროს გენერალურ ასამბლეაზე რეზოლუციას მადლობა გადაუხადა. მსოფლიომ თქვა, რომ რუსეთის ფედერაციის მხრიდან ანექსიის მცდელობა უსარგებლოა და მას თავისუფალი ქვეყნები არასდროს აღიარებენ. უკრაინა თავის მიწას დაიბრუნებს, წერს ზელენსკი. Сегодняш відбулось і чергове засідання форматі გამართული მორიგის შეხვედრა საკმაოდ პროდუქტიული იყო. Პირველ რიგში მათ ჩვენი ქვეყნის ანტისაჰაერო და ანტისარაკეტო სისტემების გადმოცემის საკითხებზე იმშელეს. Რაც უფრო სასტიკი ხდება რუსული ტერორი, მით უფრო ცხადი ხდება მსოფლიოსთვის, რომ უკრაინის ცის დაცვაში დახმარება ჩვენი დროის ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჰუმანიტარული ამოცანაა. Ჯერა რომ ამ ამოცანას გაუმკლავდებით. Მადლიერი ვარ ჩვენი პარტნიორების, რომლებმაც ხო გადაწყვიტეს გააძლიერონ ჩვენი სახელმწიფო სწორედ ასეთი მხარდაჭერით. Ჩვენ მხარს დაუჭერთ საქართველოსა და მოლდოვას ევროპულ მისწრაფებებს და მათ ერთგულებას ნიშნულოვანი ინსტიტუციური რეფორმების მიმართ. Ამ შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციის ეროვნული უსაფრთხოების ახალ სტრატეგიაში აღნიშნული. საქართველოს ნახსენებია დოკუმენტის იმ თავში, სადაც ევროპასთან ალიანსის გაღრმავებაზე კეთდება აქცენტი. Ჩვენს მხარს უჭერთ დიპლომატიურ ძალისხმევას სამხრეთ კავკასიაში კონფლიქტის მოსაგვარებლად ვიმუშავებთ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან უკრაინაში რუსეთის ომის შედეგად წარმოქმნილი ლტოლუთა კრიზისის სამართავად, აღნიშნულია ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების ახალ სტრატეგიაში. Washingtonში ვიზიტს განაგრძობს სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია სახელმწიფო დეპარტამენტში სახელმწიფო მდივნის მოადგილეს ევროპისა და ევრაზიის საკითხებში კარენ დონფრიდ შეხვდა. Washingtonში გამართულ შეხვედრებზე ომბუდსმენი განიხილავს მართლმსაჯულების საკითხებს ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსისთვის, აუცილებელი რეფორმებისთვის, სახალი სახალხო დამცველის არჩევის პროცესსა და სხვა თემებს.
Mai da interesept să cartolăși mi dinare măule nebi ca să cu trebuie euro integrație șrel și cu atrachet de bărogorie sa hodam țoli și pe seba ca să cu trebuie interes ca măhat aveni ahali sa hodam țoli sa ce auis procesis mi mart da interesept rogorie ce ni mălă din nebi au sa opret marța giule bi să sa chebze nu sa opret să parul mi ura de bi să dat faltuali să sistemul haruezebze au sa opret timp probleme bze rasat jurnalist ebi adam izupleba dam țoli bi We have been very clear. Chiar au avut twist-chadat. Sakartvelos parlamentis წევრების და პოლიტიკური ლიდერების მაქსიმალური ფოკუსირება უნდა მოხდეს, რომ მიღწეულ იქნას ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი ამ ქვეყნისთვის. Საქართველოს ბევრი რამ გააკეთა და შეასრულა ასოცირების, თავისუფალი ვაჭრობის, უვიზო მიმოსვლის შეთანხმებაში. Შემდეგი მნიშვნელოვანი ნაბიჯი თქვენს ხელშია, მაგრამ საქართველოს ლიდერებმა 100%-იანი ფოკუსირება უნდა მოახდინონ ამის მისაღწევად საქართველოს მოსახლეობისათვის, რადგან სწორედ ეს სურს საქართველოს მოსახლეობას. ამერიკის შეერთებული შტატები ფოკუსირებულია დაეხმაროს საქართველოს ამის მიღწევაში. Omovale წლის ბიუჯეტის განხილვა დღეს რამდენიმე კომიტეტის ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება. Მათ შორის არის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტიც. Განხილვის დასრულების შემდეგ დოკუმენტი კანონმდებლების შენიშვნებით მთავრობას უკან დაუბრუნდება. Უმრავლესობა დარწმუნებულია, რომ 2023 წლის ბიუჯეტს დეკემბერში დაამტკიცებენ. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი მომავალ წელს 21 მილიარდ 602 მილიონით განისაზღვრება და მასში თითქმის ყველა უწყებისთვის, მათ შორის ძალოვანი სტრუქტურებისთვის დაფინანსება გაზრდილია. Მომეტებული საფრთხეების პირობებში მნიშვნელოვანი არის, რომ ეს თანხა მოხმარდება ეროვნული უსაფრთხოების შესაძლებლობების, თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებას, ჩვენი ქვეყნის სამხედრო ინფრასტრუქტურის განვითარებას და ის, რაც არის ხაზგასასმელი, არის 20%-ით, როგორც სამხედრო მოსამსახურეების, პოლიციელების და უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლების შრომითი ანაზღაურების მატება. Დღეს მერაბ კოსტავას გარდაცვალების დღეა. Ამ თარიღს სოციალურ ქსელში ეხმიანება საქართველოს პრემიერ-მინისტრი. 1989 წლის 13 ოქტომბერს საქართველომ დაკარგა თავის ერთ-ერთი გამორჩეული შვილი, ნამდვილი ქართული ხასიათის ღირსების სიმტკიცისა და სამშობლოსთვის თავდადების განსახიერება. Მერაბ კოსტავას უდიდესი წვლილი საქართველოს დამოუკიდებლობაში, მისი გმირული ცხოვრება მუდამ ემახსოვრება ჩვენს ქვეყანაში, წერს ირაკლი ხარიპაშვილი. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ქვეყნის მასშტაბით ღვინის დღეები აქტიურად მიმდინარეობს. Ამჯერად ფესტივალი ლაგოდეხში ჩატარდა. ნაკრძალის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვადასხვა კულტურულ შემეცნებითი და გასართობი აქტივობები მოეწყო. გაიმართა ღვინისა და ქართული ტრადიციული კერძების დეგუსტაცია. საზეიმო ღონისძიება სუხიშვილების კონცერტით დასრულდა. ანალოგიური საღამო მოეწყო გურჯანსა და სიღნახშიც. მსმენელი საზეიმო განწყობაზე თბილისიდან მიწვეულმა მომღერლებმა იზრუნეს. მანამდე კი სპეციალურად მოწყობილ ადგილზე მთელი დღის განმავლობაში ადგილობრივი პროდუქციის გამოფენა გაკეთდა. Ei doamne, din Arabia. Festivalul dreșu cu sagare joși tarde. Mi-harie arom asit cărgi goniște băcăt arda la gădăxșe. Mai tân mă sec oivărta. Zalien gămi harde sușchiule bis. Tonu mă la gădăxșe. Da zalien aftoan e bulor mă tici gătit. Harul iarom. Chema de lit dreș la mazat ceavat are tigneșchi. Colo tu sim zadvart rom. Gavi de regionepșe. Da țuien să guardul xalx mă vesi guardul tu țuieni șe mă cumede bit. Ღვინის დღეებს უკვე უმასპინძლა ზესტაფონმაც. Წარმოდგენილი იყო ადგილობრივი მეღვინეების ღვინოები, სხვადასხვა ნაწარმი და ხელნაკეთი ნივთები. Დღის ბოლო გალა კონცერტი დასრულდა. Ადგილობრივებისა და სტუმრების წინაშე ანსამბლების შვიდკაცა რანინა და გუფი ლენდი წარსკვნენ. დავით, დავით.
ჩამოყალიბდა ასეთი ღვინის დღეები საქართველოში, რომელიც ყოველწლიური იქნება, იმართება ყველა რეგიონში. გვიხარებათ დღეს კონკრეტულად ჩვენს ზესტაფონში ვიმყოფებით, ყველა რეგიონს მოიცავს ეს ფესტივალი და დიდი მადლობა ყველა ორგანიზატორის და ვართ ნამდვილად ძალიან მოხარული. მოხარული ვარ, რომ ესეთი რაღაცები ტარდება და თუ კიდე იქნება უკეთესი და უკეთესი. შესანიშნავი. ღვინის ზეიმი იყო ცაგერში, საფესტივალო ტერიტორიაზე. მის უსტუმრებს საშუალება ჰქონდათ გაცნობოდნენ და გაესინჯათ მრავალფეროვანი ქართული ღვინო. ჩართულიყვნენ გასართობ ღონისძიებებში, დაეცხოთ პური, ამოევლოთ ჩურჩხელები, მოესმინათ მუსიკა. საღამო ჯგუფ შარას კონცერტი დასრულდა. ღვინის ფესტივალი, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს, 15 ოქტომბერს უნდა დასრულდეს. ღვინის დღეები, ეს არაჩვეულებრივი რამ, რაც დღეს კეთდება. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ორგანიზატორებს, ვინც გააკეთა უპირველეს ყოვლისა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ხალხს, ვინც დაგვთა ჩვენ. ასეთი იყო კურიერი ათსაათზე, რუსთავი ორის ეთერს. ბიზნესის სიახლეებით კი სოფო ოხანაშვილი განაგრძობს ნახვათვის.